ურცხვმა დროებამ დაგიკოჟრა პაპი ხელები, ჯოხს დაჩვეული აღყვები და ჩაჰყვები ფარას, სუნთქავ მაგ მთებით, კლდეებით და ცივი ხევებით, მოზამთრდება და ჩამოული ნაცრისფერ ქალაქს,ხვარ მიბერდები, შეგერია პაპი სითეთრე, შენს თმაში ზამთრებს გამოუჩნდათ თოვის წადილი, პაპი მანდ მინდა ამ ქალაქში ვერც მე ვისვენებ, რომ ვცდილობთ ხოლმე არ გვეპაროს ცხვარში ნადირი. ჩამოვსხდებოდით გახურებულ ღუმელთან ღამით, პაპი მეწელით 7-ისა და ალბათ 5-ისაც, როგორ გისმენდი, როგორ მახსოვს არ იცი პაპი რომ მიყვებოდი მხედრობისას ხანაც, ჩხუბისას, პაპი ამის წინ ათენგენის მეორე დილას, პახმელიაზეც გამოვედით მარტო მე და შენ, სადღე გრძელოებ შენ ამბობდი მე, ვავსებ ჭიქებს, ბებო გებძოდა, ჩურჩულებდი ქალო, ნეტა შენ, პაპი, მაგ დღესაც ხო რამდენი რამე მიამბე, მერე საძილედ შავი ფერის ნაბადს მივიშლით, პაპი გავიგე რომ გითქვი ამას წინაზედ კაც დადგაო და მომეწია უკვე შვილი შვილ ხო მასწავლიდი ჭენებას და ჯირიცაც ცხენის, პაპი მე მაშინ პატარა და შენს ოდნავ დიდი, ახლა თვალებთან ჩამოგორდნენ ცრემლები ბერის, პაპი როგორი სითბოთი და სიამით მზრდიდი,ხვარ მიბერდები, პაპი რა ადიტკიებ ფეხებს, მაგ ტკივილებსას ვერ ავიტან, უფრო ძალიან, პაპი ვენაცვლე შენს დაკოჟრილ ნაშრომალ ხელებს, ეგ ნაოჭების უნამუსო დროის ბრალია.